გავხდები შენი რიგითი წუთი. ყოველდღიური ნაცნობი მოძმე. მრავალწერტილი არის ის სათქმელი, რომელსაც საკუთარ თავსაც არ უმხრ. სახლის სიმდგარი სანაგვე ყუთი მტრიანი ქუჩა. აპრილის მოძმე. მრავალწერტილს ვა მაშინ, როდესაც სათქმელი გაქვს, მაგრამ ვერ ან არ ამბობ. გავხდები შენი მეზობლის წეულა. მე ვარ გიორგი ზანგური, მსახიობი, პოეტი. ალბათ ზომიერად მხიარული და ზომიერად სევდიანი. ყველაფერი დაიწყო არტოს ბაღიდან, არტოს ბაღში მივედი საყმაწვილო თეატრში, როდესაც ვიყავი 15 წლის და იქიდან დაიწყო ჩემი სიყვარული თეატრისადმი, ლიტერატურისადმი ზოგადად. პირველი ლექსი 3 წლის ვიყავი და და ესეთი რაღაც მithქვამს. აქეთ მეთქი კავკასია, იქეთ მეთქი კალბასია, ცოტა გვერდზე გაიხედეთ სასურსათო მაღაზია. რითმი არის მე მგონი. სიტყვას ყველაზე დიდი ძალა აქვს. ჩემი აზრით ყველაზე დიდი იარაღიც არის და ყველაზე დიდი ფარიც. ასე რომ როგორც გამოიყენებ იმის მიხედვით. სიტყვით შეიძლება ადამიანი მოკლა, გაანადგურო და შეიძლება თავიც დაიცვა ყველანაირი წინაღობისგან. მუზა არ არსებობს. მგონი არსებობს კონკრეტული მდგომარეობა, კონკრეტული შემზადება, სულიერი მომზადება იმისთვის, რომ რაღაც ახალი შექმნა შემოქმედებითად. ვერ გავძლებ იმ სამყაროში, სადაც არ იქნება ხალი. ყველაზე კარგად თავს მაშინ გრძნობ, როდესაც ჩემს ირგვლივ არიან ის ადამიანები, ვინც ძალიან მიყვარს, ვისთან ერთად ყოფნას ყველაზე მეტად მსიამოვნებს. ერთადერთი, რისიც მართლა მეშინია და შიშს მგვრის, ეს არის მიწისძვრა. არასდროს დამავიწყდება ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ ჩემს ცხოვრებაში და აღარ არიან. ძალიან ბევრ რამეს ვნანობ. და ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიპოვო ჩემში სინანული. მჯერა, რომ ადამიანები იცხოვრებენ ისეთ გარემოში, სადაც ყველას ერთმანეთი ეყვარება. და არ იქნება ადგილი შურისთვის, ბოროტებისთვის. სიყვარული არის ღმერთი. სიყვარული არის ყველაზე დიდი რამ, არა მხოლოდ ქალისა და მამაკაცის მე მოყვასის სიყვარულზე მაქვს საუბარი. მაშინ ვიქნებით სრულფასოვანი ადამიანები, როდესაც უბრალო უცხო ადამიანიც კი ისეთივე წრფელი გულით გვეყვარება, როგორც ძალიან ახლობელი და ნაცნობი. მე ვაკეთებ იმ საქმეს, რაც ძალიან მიყვარს. გამიმართლა ამ კუთხით, რომ იმ საქმეს ვემსახურები, რომელიც მიყვარს. კარგი იქნება, თუ ყველა ადამიანი თავის საქმეს იპოვის. რაც გინდა რომ იყო და რა მოთხოვნილებაც გაქვს შინაგანად, ხო? აი ის უნდა აკეთო და ამით შეიძლება წარმატებას მიაღწიო.